დღეს ჩვენ მდინარე არაჯამულაზე არასასველი ხიდი გავხსენით, რომელიც ორ დიდ ქუჩას აკავშირებს ერთმანეთთან. წლების განმავლობაში აღნიშნული ხიდი საშიშროებას უქმნიდა როგორც ქვეითად მოსიარულეებს, ასევე საავტომობილო ავტომობილების გადაადგილებას. თებერვლის თვეში მოხდა აღნიშნული პროექტის დაკონტრაქტება, რომელსაც 25 ოქტომბრამდე ჰქონდა ვადა შესრულებელს, რომ დაესრულებინა, მაგრამ როგორც ვხედავთ, კომპანიამ მოახერხა ვადაზე ადრე დასრულება. მადლობას მოვახსენებ აღნიშნულ კომპანიას. მუნიციპალიტეტი მომავალშიც აგრძელებს სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას. 1992 წლის 14 აგვისტოს საქართველოს სახელმწიფო საბჭოს გადაწყვეტილებით, რომელსაც ედუარდ შევარდნაძე ხელმძღვანელობდა, აფხაზეთში რკინიგზაზე წესრიგის დასამყარებლად საქართველოს შეიარაღებული ძალების ქვედანაყოფები შეიყვანეს. როცა ქართული ქვედანაყოფები აფხაზეთში შევიდნენ, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის ვლადისლავ არძიმბას მიერ უკანონოდ შექმნილმა აფხაზურმა გვარდიამ ქართულ შენაერთს ოჩამჩირის რაიონის სოფელ ოხურეიში მიმდებარე საგზაო პოლიციის საგუშაგოზე ცეცხლი გაუხსნა. აფხაზეთში 14 აგვისტოს დაწყებული საომარი მოქმედებების ძირითადი ფაზა 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. სოხუმის აღების ოპერაციაში აფხაზური ქვედანაყოფების გარდა მონაწილეობას იღებდნენ როგორც ჩრდილოეთკავკასიელი მოხალისეები, ისე რუსეთის ხელისუფლების მიერ მობილიზებული კაზაკები და რუსეთის შეიარაღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფები. ომის შედეგად აფხაზეთის ტერიტორიის დატოვება 300 000-მდე ადამიანს, უმეტესად ქართული ეროვნების ადამიანებს მოუწიათ. საომარ მოქმედებებს ქართული მხრიდან ჯარისკაცებისა და მშვიდობიანი მოსახლეობის სახით 10 000-მდე ადამიანი შეეწირა. ქრისტიანულ სამყაროში ყოვლადწმინდა სამების შემდეგ ღვთისმშობელი მარიამი იდიდება, რამეთუ იგი ქერუბიმებზე უპატიოსნესია და სერაფიმებზე აღმატებული. ეკლესიაც განსაკუთრებულ პატივს მიაგებს დედას ღვთისას. უდიდეს 112 დღესასწაულთაგან სამი ღვთისმშობლის შობა, მიძინება და ყოვლადწმინდა მარიამის ტაძრად მიყვანება უშუალოდ ღვთისმშობლისადმია მიძღვნილი და ამ დღეებს მართლმადიდებლური ეკლესია მარხვით ხვდება. მარიამობის მარხვა ორკვირიანია, ის 14 აგვისტოს იწყება და 28 აგვისტომდე გრძელდება. მარხვის დაწყების ზუსტი თარიღი უცნობია. როგორც საისტორიო წყაროები და სამართლებრივი ძეგლები იუწყებიან საუკუნეების მანძილზე მარიამობის მარხვის შენახვა ყველა ავტოკეფალურ ეკლესიის ტრადიციას არ წარმოადგენდა. მსოფლიო მართლმადიდებელმა სამყარომ დღესასწაულის საყოველთაო აღნიშვნა დაახლოებით მე-10 მე-11 საუკუნეში დაიწყო. სამეცნიერო ლიტერატურაში მითითებულია, რომ ღვთისმშობლის მიძინების მარხვა 1060 წელს პატრიარქ იოანესა და იმპერატორ კონსტანტინე დუკას გადაწყვეტილებით დადგინდა. მარხვა განსაკუთრებული სულიერი მდგომარეობაა. მარიამობის მარხვა მძიმეა, თევზით ხსნილია მხოლოდ ფერიცვალების დღესასწაული 19 აგვისტო. ძალიან მიყვარს აი ეს ზრუნვა და მერჩია, რომ აი ეს ჩემი რაღაცა უარყოფითი ტკივილი გადამეტანა საქმეზე და გადავწყვიტე რაღაცატომ რომ ეს შემეგროვებინა ქვები და რომელზეც ჩემი დარდი თითქოს ამის ფერების და მიხედვით ვარჩევდი, რაღაცას ვამტვრევდი, თითქოს რაღაცას ვაკეთებდი და ბოლოს მერე წარმოვიდგინე, რომ აი ამას მოდი ქოთანს გავაკეთებ, ამით კალათას გავაკეთებ, ამით რაღაცას გავაკეთებ და ბოლოს იქცა ჩემი ხელსაქმე. ძალიან შევიყვარე. ამ წუთში ვიტყვი, რომ ჩემი ქვები ძალიან სადაც არ უნდა მივდიოდე, ხო, ყველგან ვეძებ ქვას. ისეთ ფერებს და აი როდესაც რაღაცას ვაკეთებ, შეიძლება ერთი ქვა მოხსნა რამოდენიმე ადგილზე, იმიტომ რომ აი იმ ადგილს არ უხდება, მაგრამ აი იმ ადგილს უხდება და ძალიან მიყვარს და ამით, რა ვიცი, ძალიან შევიყვარე ეს ჩემი ხელსაქმე და ეხლა ასე რომ ვთქვათ, მექცა საქმედ. სადაც მერე უკვე ვხალისობ, ბედნიერი ვარ, ჩემი ხელნაკეთებით მე თვითონაც ვახარებ ჩემ გულს. რა ვიცი, ერთ სიტყვით ძალიან მიყვარს ჩემი საქმე. როდესაც ჩემი ოჯახურ საქმეებს მოვრჩები, ჩავუჯდები და ვაკეთებ ხოლმე მთელი ბედნიერებით ამ ყველაფერს და. მიხარია, რომ ჩემი ხელით შექმნილი არსებობს რაღაცეები ჩემს სახლში და გადასაგდები ნივთები, რომელიც თუნდაც სკამი იყო, თუნდაც რაღაცა ვედრო იყო, თუნდაც რაღაცა თასი იყო, ყველა ეს ახალი სიცოცხლე შევძე. ისე ძალიან მიყვარს ეს ჩემი ხელნაკეთებით, რომელიც ჩემს ეზოში დგას და ზედ მიდევებს ჩემი ხელნაკეთი ქოთნებით მერე უკვე ყვავილებს ქოთნებითზე და სადგამად გამოვიყენე ყვავილების სადგამად ეს დამტვრეული ნივთები და კიდევ გავუგრძელე სიცოცხლე ამ ნივთებს, რომლებიც იყო უკვე სანაგვეზე მოსასროლი და რატომაც არა. <laughs> შეიძლება რომ რაღაცით ხელთავიდან შევიყვაროთ ის ნივთი, რომელიც უკვე ერთ დროს გადასაგდები იყო ადამიანებისგან და მათ შორის ჩემი ოჯახიდანაც, მაგრამ ახლა ძალიან ლამაზად მაქვს ეზოში მორთულები. მოდენიმე ვარდი რო ვიყიდე, მერე მე თვითონ ვაკალმებ. ძალიან ძვირად ღირებული ვარდები რო ვიყიდე და ფიზიკურად საკმაოდ ძვირი არის, რომ ეს უკვე გადავამრავლე და სხვათა შორის 1-2 წლის უკან იმდენი დავაკალმე, ალბათ ერთი 300 ძირი. მთელ სამეგობროს დაურიგე, უბნის ახალგაზრდებს დაურიგე, ვინც უბანში რძლებად შემოვიდა და ვამბობდი, რომ ახარეთ ადამიანებო და აი მე მოვალ და მერე ვნახავ და სულ ვამბობ კიდე ერთ საიდუმლოს გაგიმხელ, მე რომ მოკვდებით ყვავილები არ მომიტანოთ ვამბობ. რამდი ცოცხალი ვარ, ერთი ძირი მაჩუქეთ. მოვუვლი და ვიტყვი, რომ მან ეს მაჩუქა და ძალიან გამაბედნიერებს მეთქი და ეს იყო, ეს არის ჩემი მასწრობით ნათქვამი ხოლმე და რა ვიცი, ასე ცოტა-ცოტობით შევაგროვე. ძალიან ბევრს ვამრავლებ და იცი რაც ყველაზე ძალიან მიყვარს, თუ ვინმეს იმდენი მაქვს დაკალმებული, რომ ადამიანებმა წაიღოს. იცი რატო ხარობდეს, ისინიც ხო სიცოცხლეს მატებენ. მე რო მასთან სტუმრად მივალ, იქ დამხვდება, რომ ის ჩემი ნაჩუქარია და მე თვითონ ვიღებ. იცი რამხელა სიამოვნებას ვიღებ? ძალიან. მე თვითონ მიხარია. ცხოვრება ჯახია. თუ ორ ადამიანს შორის ცხოვრებას, აი ადამიანურად ჯახები გვერდზე არ დავიდევით, ცხოვრება ოჯახი ისე არაფერთ არ მოვა. მე და ჩემი მეუღლე ვართ ის ადამიანები, სადაც ძალიან გაგებით ვეკიდებით, არაფრისგან დავსახლდით, არაფერი არ დაგვხვედრიათ, ვიშრომეთ და ჩვენივე ხელებით, სხვათა შორის ეს სახლი ზურას აშენებული არის. ყველა კარფანჯარა ჩემი მეუღლის გაკეთებულია, მათ შორის კაცივით ვედეკი გვერდით მეც. ცარიელი ხელებით მოვედით დღემდე და იცი რა მახარებს? ეს ჩვენი ხელით შექმნილია და მაშინ გადავწყვიტე იდეა დამებადო, რომ აი ფელჩატკებში გავაკეთე ხელები და გავაკეთე ჩემს ეზოში და როდესაც უნდა გამეღება, ვთქვი, აი ამ ხელებს ოქროსფერი შეშენდის, იმიტომ რომ ამ ცარიელი ხელებიდან ზუსტად იმ ოქროს ხელებმა შექმნეს. ბევრი არაფერი. უბრალოდ ჩვენ გვიხარია. შვილები ვყავს ხუთი, მათ შორის სამი ქალიშვილი და ორი ვაჟიშვილი. ღმერთის წყალობით ყველა შემდგარი ადამიანები, ყველა თავისი ისი გზა არჩეული, განათლებულები, უმაღლესი განათლებით, ზოგი თავ-თავის სპეციალობითაც მუშაობენ. მყავს საკუთარი ოთხი შვილი და მეხუთე მყავს ჩემი გაზრდილი, რომელსაც ჩემი ოთხი შვილი ვერ გადაწონის იმ ერთის სიყვარულს, იმ დონეზე ჩემი არის. ის ჩემს ცხოვრებაში 14 დღის იყო, როდესაც გაჩნდა, რადგანაც მის დედას საკეისროდან მეათე დღეს უმძიმესი მდგომარეობა დაემართა ინსულტი და ეს გოგო იყო უკიდურეს მდგომარეობამდე, ის იყო მეგობრის შვილი და საბედნიეროდ მომცა უფალმა ის ნება, რომ მე ის გამეზარდა 14 დღიდან და დღეს ის 17 წლის კაცია და ვიტყვი, რომ ისიც ჩემი შვილია. ისე თავისუფლად მიძახის დედიკო. ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ მე სხვისი შვილის დედობაც შევძელი და ამასთან ერთად გმირი მამა ზურა დარჩა. იმიტომ რომ მაშინ 240 ლარი ქონდა ხელფასი და სოფლის ცხოვრებაც რო ხვები რაღაცა ეს ისი და ამით გავიტანეთ, გავზარდეთ ყველამ ერთად. ჩემი შვილები დედმამიშვილებს შორის არ არჩევენ და ეს ჩემი დიდი სიმდიდრეა, მეტი ქონება არ გამაჩნია. მხოლოდ და მხოლოდ ადამიანობა, რაც ვაგროვეთ ეს არის. დამხმარე მეურნეობა მაქვს, ნუ როგორც ჩემს ეზოს ვალამაზებთ, ხო? ასე სახლის უკან მაქვს ჩემი ბაღი, სადაც ფაქტიურად ბაზარზე არაფერზე არ გავდივართ. ყველაფერი თუ კი რამე სოფლის მოდის ბროკოლით დამთავრებული. ის კიტრია, პამიდორია, ბადრიჯანია, ყველანაირი მწვანილია, ლობიო, ნუ რაც კი შედის ფაქტიურად მეურნეობის, სოფლის მეურნეობაში, მე ის ყველაფერი მომყავს და ხო, მარტო მე არა. ეს არის ოჯახური დიდი შრომა, ვის როგორც ცალია, მაგრამ ძირითადი მაინც ხო, არა, რა ვიცი, მიყვარს ეს. როდესაც ქალიშვილი ეზოდან გადა თავის საქმე, მე კიდევ ჩემ საქმეს შევუდგები, ჩემ ხელნაკეთობას შევუდგები და ძალიან მიყვარს ჩემს ეზოში ეხლა აშენებული ბასეინი, რომელიც ჯერ კიდევ არ მყავს ბოლომდე მიყვანილი და ძალიან მიხარია, რომ ის მე ჩაუდები საფუძველი. მაბედნიერებს, იცი რა არის, სადაც ოჯახში ერთობა არის, გაგება არის იქ ყოველთვის მოდის და პატივისცემა არის, იქ ოჯახი შედგება და მადლობა უფალს ამ დიდი სიმდიდრისთვის, რაც ჩემს ცხოვრებაში არის. ამ ჩვენ ადამიანურ ცხოვრებაში ძალიან კარგი ხუთი შვილი გაიზარდა. ძალიან კარგი ადამიანებად ჩამოყალიბდნენ და აი ეს არის დედისთვის სიმდიდრე, მეტი არაფერი. ჩემი ქონება ესენი არის და მადლობა ამისთვის უფალს. ერთადერთი ძალიან ხშირად ვდებ ხოლმე Facebook გვერდზე და ზოგადად ძალიან კარგად ვარ სოციალური მომხმარებელი, იცით რა არის? ძალიან კარგად ვიყენებ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არ მცალია არსად წასასვლელად და აი როდესაც ჩემ ძალიან ბევრი საქმისგან ძალიან დაღლილს შევირბენ Facebook-ზე, მოვიკითხავ ჩემ სამეგობროს, საახლობლოს, სამეზობლოს ადამიანებს და მოვესიყვარულები და ძალიან ხშირად დავდებ ხოლმე პოსტს. ადამიანებო, მე თქვენ მიყვარხართ. ამ სამყაროში ამაზე დიდი გრძნობა არ არსებობს, სადაც სიყვარულია, იქ ყოველთვის არის პატიება, იქ ყოველთვის არის მეტი ადამიანობა და რაც უფალმა დედამიწას მიმოაბნია, ყველაზე ბევრი არის სიყვარული და რატომაც არა, თუ ქვია ადამიანი აკრეფე. მადლობა ამ სამყაროს იმისთვის, რომ მე კარგი ადამიანების მეგობარი ვარ და მიყვარს და ვჩუქნი ამ სიყვარულს თითოეულ კარგს და ძალიან კარგად იციან ჩემმა მეგობრებმა და მიცნობენ, რომ ამას მარტო ცარიელი სიტყვებით არ ვამბობ. მე სიყვარული შემიძლია და მათგანაც ვღებულობ. ბედნიერი ვარ, ყველა დღე მიხარია. ჩვენ ვიმყოფებით კვლავ ანაკლიაში, რომლის ფარგლებშიც ახალგაზრდობის სააგენტოსთან თანამშრომლობით ვხვდებით ახალგაზრდებს, უზიარებთ მათ ინფორმაციას ისეთ მნიშვნელოვან და საინტერესო საკითხებთან დაკავშირებით, როგორიც არის ტექნოლოგიური ინტერვენცია, როგორიც არის ახალგაზრდების როლი საარჩევნო პროცესში ჩართულობასთან დაკავშირებით, მათ შორის ვსაუბრობთ ასევე ისეთ გამოწვევებზე, როგორიც არის დეзинფორმაცია. ეს შეხვედრები არის უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის ღია კომუნიკაციის ფორმატი, დიალოგის ფორმატი, რომლის ფარგლებშიც ინფორმაციას არა მხოლოდ გადავცემთ, არამედ ვისმენთ მათ რეკომენდაციებს, მოსაზრებებს, კითხვებს, სადაც აქტიური განხილვების ფორმატში ჩვენ გვაქვს კარგი შესაძლებლობა ინფორმაციის გაანალიზებისა. ჩვენი ბანაკში გვესტუმრა ცესკოს თავმჯდომარე, რომელმაც საინტერესოდ ისაუბრა არჩევნების მნიშვნელობაზე. ვფიქრობ, რომ ეს ტრენინგი იყო საკმაოდ საინტერესო, ინფორმირებული და თითოეულ ჩვენგანს გვანახა და გაგვაძებნა, როგორი დიდი მნიშვნელობა აქვს არჩევნებში ჩართულობას.